თბილისში საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება გრძელდება. თბილისის 10 რაიონში გზების რეაბილიტაცია უახლოეს წლებში დასრულება და მოსახლეობა შეუფერხებლად შეძლებს გადაადგილებას. დღეს ისხლის რაიონში მეორე გუჯარეთისა და მილანის ქუჩებზე საავტომობილო გზის საფარის დაგება დაიწყო. 6000 კვადრატულ მეტრ ფართობზე კაპიტალურად იგება ასფალტის საფარი. სამუშაოები მაისში დასრულდება. იცანში მიმდინარე საგზაო სამუშაოები თბილისის მერმა დაათვალიერა, ადგომ მოსახლეობა შეხვდა და მათი რაიონის ახალი გამგებელი თორნიკე ხუციშვილი წარუდგინა. ვაზისუბანი და თორნიკე ხუციშვილი საქამდე მუშაობდა ჩვენთან მერიაში ახალგაზრდულ დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა. ცხოვრობს აგერ ბოჭორმის ქუჩასთან, ხო აგერ რაიონიც იცი და კიდევ უფრო მეტი უნდა გაიგო. მთავარი ფუნქცია იქნება რომ იარო, შეხვდე ხალხს, პრობლემები რაც შეგიძლია შენ გადაწყვიტო, რაც არა და დაიხმარო, გინდა მოქმედი დეპუტატი, გინდა არ შემდგარი დეპუტატი, გინდა მერია, გინდა პრემიერი, გინდა პრეზიდენტი, სულ ერთია. უნდა იყოს ყველა იმ ადამიანის დაცვა, რომელიც უფლება შეილახა. აქ არის თქვა, ვიღაცა სამსახურიდან უკანონოდ გააგდებენ სამწუხაროდ, ეხლა საჯარო სამსახურიდან ბევრს ათავისუფლებენ აბსოლუტურად უკანონოდ. იგივე სოციალურად დაუცველთა ბაზიდან სამწუხაროდ ბევრი ადამიანი ეხლა სიმართლე გითხრა, რატომ არ ვიცი, მაგრამ ამოღებულია. ჩვენები რომ მოდი ძალიან ცუდი პირობები ხალხი ტალახამდე ყელამდე ტალახი დადის და ჯერ მე კანალიზაცია, მე ეს წყლები და ეს ქვევი და არც მანქანები ამოდის, არც არაფერი ხალხი შეწუხებულია. წლების განმავლობაში ამ მოსახლეობას აწუხებს საგზაო საკითხები, ნაწილი გზის მონაკვეთებზე შიდა კომუნიკაციები გამოიცვალა, სადღაც არის პრობლემები კიდე, რომელზეც მუშაობდა აუცილებლად გამოვცვლით.